კოლონია არის ქვეყანა, რომელიც პოლიტიკურად და ეკონომიურად არ არის დამოუკიდებელი. კოლონიზაცია, ქვეყნის დაპყრობა და მისი კოლონიად გადაქცევა. მონარქია, სახელმწიფო მართველობის ისეთი ფორმა, როცა ძალაუფლება ერთი ადამიანის, მეფის ხელშია. კონსტიტუციური მონარქია, სახელმწიფო მართველობის ფორმა, რომელშიც მონარქის ძალაუფლება შეზღუდულია კონსტიტუციით. აბსოლუტური მონარქია, სახელმწიფო მართველობის ფორმა, რომლის დროსაც საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლება სახელმწიფოს მეთაურის, მონარქის ხელშია. რესპუბლიკა, სახელმწიფო მართველობის ერთ-ერთი ფორმა, როცა სახელმწიფოს მეთაურს ირჩევენ გარკვეული ვადით. უნიტარული ქვეყნები, ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობის ფორმა, სადაც ადმინისტრაციულ-ტერიტორიული ერთეულები უშუალოდ ემორჩილებიან ცენტრალურ ხელისუფლებას. ფედერალიზმი, სახელმწიფოს მოწყობის ფორმა, რომლის დროსაც ქვეყნის ცალკეულ ნაწილებს ენიჭება თვითმართველობა. ადამიანის ჰუმანური განვითარების ინდექსი, სოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის განვითარების ინდიკატორი, რომელიც აერთიანებს ამ განვითარების ისეთ საზომებს, როგორიცაა სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა, განათლების დონე და მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე გაანგარიშებით. აფრიკის თანამედროვე პოლიტიკურ რუკაზე 54 სუვერენული ქვეყანაა. ისინი მნიშვნელოვნად განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, როგორც ტერიტორიით, ასევე მოსახლეობის რაოდენობით და ეკონომიკური პოტენციალით. მაგალითად, ფართობის მხრივ პირველობს ალჟირი, რომელიც აფრიკის ჩრდილო ნაწილში მდებარეობს, 2.4 მილიონი კვადრატული კილომეტრი. მოსახლეობის რიცხოვნობის მიხედვით უდიდესია ნიგერია, სადაც 174 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. აფრიკის კონტინენტის კოლონიზაცია ჯერ კიდევ მე-16 საუკუნეში დაიწყო. პირველი მსოფლიო ომის დასაწყისში კონტინენტის 90% წამყვან კოლონიურ სახელმწიფოებს, გაერთიანებულ სამეფოს, საფრანგეთს, იტალიას, ბელგიას, პორტუგალიას, ესპანეთს, გერმანიას და ასე შემდეგ ეკუთვნოდა. კოლონიებში კოლონიზატორები მართველებად თავიანთ წარმომადგენლებს ნიშნავდნენ, რომლებიც საშინლად ჩაგრავდნენ და ექსპლუატაციას უწევდნენ ადგილობრივ მოსახლეობას, ართმევდნენ საუკეთესო მიწებს და აიძულებდნენ საცხოვრებლად უარგის ადგილებში გადასულიყვნენ. ისინი ულმობლად ძარცვავდნენ ქვეყნებს, გაქონდათ სასარგებლო წიაღისეული, ძვირფასი მერქანი, ყავა, ბანანი და სხვა. აფრიკელები ფაქტობრივად მონებად აქციეს და მათ თითქმის მუქთა მუშახელად იყენებდნენ. პლანტაციებში, მაღაროებში, ხოლო სამუშაოდან წასვლის მცდელობისას სასტიკად ჯიდნენ. აფრიკაში ევროპელი კოლონიზატორების მხრიდან მონებზე სამარცხვინო ნადირობა დაახლოებით 4 საუკუნე გრძელდებოდა. კოლონიზატორები ადგილობრივებს მონებს ბაზარში ყიდნენ და აფრიკიდან სხვა კონტინენტზე და ქვეყნებში გადაჰყავდათ. მონათვაჭრობის პერიოდში კონტინენტიდან დაახლოებით 100 მილიონი ადამიანი გადაიყვანეს. მკვიდრი მოსახლეობის განადგურებამ, მათმა ძალდატანებით გადასახლებამ, კოლონიური სახელმწიფოების მხრიდან ხანგრძლივმა ბატონობამ და ულმობელმა ექსპლუატაციამ მნიშვნელოვნად შეამცირა იმდროინდელი აფრიკის მოსახლეობა და შეაფერხა მათი სამეურნეო და კულტურული განვითარება. კოლონიური დამონებისგან გათავისუფლების შემდეგ აფრიკის ქვეყნებში მოსახლეობის რაოდენობაც გაიზარდა და მათი კულტურაც აღმავლობის გზას დაადგა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ აფრიკის კონტინენტზე ფორმალური სუვერენიტეტი მხოლოდ 4 სახელმწიფოს, ეგვიპტეს, სამხრეთ აფრიკის კავშირს, ეთიოპიას და ლიბერიას ჰქონდა. ამ პერიოდში წამოწყებულმა დეკოლონიზაციის პროცესმა სათავე დაუდო კოლონიური იმპერიების რღვევას კონტინენტზე.
კონტინენტის ქვეყნების უდიდესმა ნაწილმა მშვიდობიანი გზით მოიპოვა პოლიტიკური სუვერენიტეტი, თუმცა იყო შეიარაღებული კონფლიქტებიც კენიაში, ანგოლაში, მოზამბიკში, ალჟირში და სხვა, რამაც მრავალი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. კონტინენტის ისტორიაში განსაკუთრებული იყო 1960 წელი, როცა 17-მა ქვეყანამ პოლიტიკური სუვერენიტეტი მოიპოვა. ეს წელი ისტორიაში შესულია როგორც აფრიკის წელი, ყველაზე ბოლო კოლონიური იმპერია, რომლის დასასრულითაც დამთავრდა კოლონიზაციის ეპოქა, პორტუგალიის კოლონიური იმპერია იყო. კონტინენტზე დღემდე შემორჩენილია ეგრეთ წოდებული დამოკიდებული ტერიტორიები. მაგალითად, წმინდა ელენეს, ამაღლების, ტრისტან და კუნიას კუნძულები. ბრიტანეთის ტერიტორია ინდოეთის ოკეანეში. გაერთიანებული სამეფოსია. რეიუნიონი საფრანგეთის კუთვნილებაა. დასავლეთ საჰარის ტერიტორიის უდიდესი ნაწილი მაროკოს ეკუთვნის. ხოლო მელილია ესპანეთის კუთვნილი ავტონომიური ქალაქი და პორტია ჩრდილო აფრიკაში, კერძოდ მაროკოში. სახელმწიფო წყობილების მიხედვით აფრიკის ქვეყნების უმეტესობა რესპუბლიკური მმართველობისაა, თუმცა კონტინენტზე სამი მონარქიული ქვეყანაა. ეს არის მაროკო, სვაზილენდი და ლესოტო. სვაზილენდში აბსოლუტური მონარქიაა. აფრიკის კონტინენტზე არაერთი ორგანიზაცია მოქმედებს. მათ შორის აღსანიშნავია აფრიკის ერთიანობის ორგანიზაცია, აფრიკის კავშირი, რომელიც 1963 წელს შეიქმნა და რომელიც შტაბ-ბინა ადის აბებაში, ეთიოპიაშია. აფრიკის 19 ქვეყანა წევრია თანამეგობრობისა, რომელსაც მეთაურობს გაერთიანებული სამეფო. დღევანდელი აფრიკა მსოფლიოს ეკონომიკის ყველაზე ჩამორჩენილი რეგიონია. განვითარების მაღალი დონით მხოლოდ სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა გამოირჩევა. აფრიკის ქვეყნები მსოფლიო სამრეწველო პროდუქციის მხოლოდ 2%-ს აწარმოებს. კონტინენტის უმნიშვნელოვანეს პრობლემათა შორის განსაკუთრებით აღსანიშნავია წერაკითხვის უცოდინართა დიდი რაოდენობა. ბავშვთა სიკვდილიანობის მაღალი და სიცოცხლის ხანგრძლივობის დაბალი მაჩვენებლები. კონტინენტის მოსახლეობის 75% მოკლებულია ელემენტარულ სამედიცინო მომსახურებას. სოფლის მოსახლეობის 90% არა აქვს საკმარისი სასმელი წყალი სახლთან ახლოს. სიღარიბის ზღვარზემოთ იმყოფება მთელი კონტინენტის მოსახლეობის 79%. აფრიკა ბოლო ადგილზეა სამეცნიერო-ტექნიკური განვითარების მხრივაც. გაეროს ჰუმანური განვითარების ანგარიშის თანახმად 2017 წელს მსოფლიოს ყველაზე ჩამორჩენილი 25 ქვეყანა აფრიკის კონტინენტზე მდებარეობდა. დავალება: გვერდი 72-ზე პრაქტიკული სამუშაო პირველი. აფრიკის ფიზიკური და პოლიტიკური რუკების მიხედვით, რომლებიც სახელმძღვანელოში გაქვს მოცემული და მითითებულია ნომერი, დაადგინე ქვეყნები, რომლებიც ინდოეთის ოკეანის სანაპიროზე მდებარეობენ, ქვეყნები, რომლებიც ატლანტის ოკეანის სანაპიროზე მდებარეობენ, ხმელთაშუა ზღვის ქვეყნები, ქვეყნები, რომელსაც ზღვაზე გასასვლელი არ აქვთ. ინფორმაცია წარმოადგინე ცხრილის სახით და აფრიკის კონტურულ რუკაზე სხვადასხვა ფერით აღნიშნე ქვეყნების ეს ოთხი ჯგუფი.